ხუთი წელი დახმარების მოლოდინში და პრეზიდენტისგან მოტყუებული ოჯახი გურჯაანის რაიონის სოფელ შაშიანში მცხოვრები ტატიშვილების ხუთსულიანი ოჯახი ამდრომდე ნათესავებთან და მეზობლებთან ცხოვრობს. გაჭრებულ ოჯახს, რომელსაც ბინა დაეწვა, დახმარებას პრეზიდენტი დაპირდა, თუმცა ტატიშვილები ამდრომდე ჭერის გარეშე არიან დარჩენილები. ძალიან იმედები მქონდა, მაგრამ ძალიან გამიცურა იმედი და მომატყუა. მას შემდეგ, რაც ერთადერთი საცხოვრებელი ბინა დაეწვა, ტატიშვილების ოჯახის თავშესაფარი მეზობლებისა და ნათესავების სახლებია. ხუთი წლის წინ გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ შაშიანში ელექტროსადენებიდან გაჩენილმა ხანძარმა ტატიშვილების ხუთსულიანი ოჯახი ღია ცისქვეშ დატოვა. ოჯახის დიასახლისი ამბობს, რომ ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან არაერთი დაპირების მიუხედავად ამდრომდე მათთვის არც თავშესაფარი გამოუძებნიათ და არც სახლის რეაბილიტაციისთვის საჭირო თანხი დაეხმარნენ. თეფში გინდა კოვზი, ქვაბი, სულ მეზობლები და ნათესავები. ერთი მეზობლის ბინაში ვცხოვრობდი, მეორე მეზობლის ბინაში ვცხოვრობდი. ამჟამად რუსთაველების ბინაში, რუსთავში ცხოვრობენ და მათ ბინაში ვცხოვრობ. ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან იმედგაცრუებულმა ტატიშვილებმა საქართველოს პრეზიდენტსაც მიმართეს. კეთევან ტატიშვილი იხსენებს, რომ თელავში სტუმრად ყოფი მიხეილ სააკაშვილი დაზარალებულ ოჯახს დახმარებას დახმარდა. რამდენიმე კვირაში კი ტატიშვილმა პრეზიდენტისგან დახმარების მაგერ სპეციალური წერილი მიიღეს. ამ წერილის თანახმად მიხეილ სააკაშვილი 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში მხარდაჭერის შემთხვევაში ტატიშვილებს პრობლემის მოგვარებას პირდებოდა. კეთევან ტატიშვილი ამბობს, რომ ამდრომდე მათთვის არაფერი შეცვლილა. თელავშიაც პირადად პრეზიდენტსაც შევხვდი, რომლისაც ძალიან მეჯერა, მაშინ არჩევნები უნდა ყოფილიყო და დიდის გულში ჩამიხუტა, დიდი იმედები მომცა, აუცილებლად მოგცემთ ქალბატონო კეთევან, აი თქვენ ჩათვალეთ, რომ უკვე თავშესაფარი გაშიფერი. შაშიანის მცხოვრებლები ტატიშვილების ოჯახის უკიდურეს გაჭირვებაზე საუბრობენ და აღნიშნავენ, რომ პრეზიდენტის დაპირებით მოტყუებული არა მარტო დაზარალებული ოჯახი, არამედ მთელი სოფელია. როდესაც სააკაშვილი დადგა პრეზიდენტად, ღმერთს მის სიცოცხლეს და მის გადარჩენას მევედრებოდი, მაგრამ არაფერი არ შეგვისრულა. რომ ამბობს ტელევიზორში გაზი ყველა სოფელსო, უკვე 8 წელია, მაგრამ ჩვენამდე გაზი არავის არ მოუტანია. ადამიანი ხუთ-ხუთი სული ადამიანი დარჩა ცისქვეშ, ფაქტიურად ცისქვეშ იყვნენ, ცისქვეშ შევიფარე მე თვითონ, ყავდნენ 5-6 დღე. შემდეგ მეორე მეზობელი, რომელიც ქალაქში იყო წასული, მან დაუთმობინა და 3 წელიწადი იმ ბინაში ცხოვრობდნენ. გურჯაანის გამგეობაში ტატიშვილების ოჯახის პრობლემაზე კომენტარს არაკეთებენ. სახლის დაწვის შემდეგ კი დაზარალებულებს შემოსავლის ერთადერთი წყარო სოციალურ დახმარებას მოეხსნათ. როგორც ტატიშვილები ამბობენ, ამის მიზეზი ერთ-ერთი მეზობლის სახლში ცხოვრების დროს სოცაგენტის მიერ ეზოში ნანახი 15 ქათამი გახდა.